ძველი ფოტოებით. მოდი თუ ყვა ვნახოთ პირველი გრაფიკა და ნახოთ რას ვიმსადებს. ვერთობი გადაცემის ამ მომენტში. აბა თბილისის რომელი უბანია თავისუფლებაზე გავისეირნოთ ამჯერად. მე მგონი კი, თავისუფლების მოედანია. რატომ საკმაოდ სახეცვლილია ის თუნდა აღნიშნოთ, მაგრამ მაინც მოახერხეთ რომ გამოგეცნოთ ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა თავისუფლების მოედანი და აი ახალი ფოტოც შემოგვთავაზეს. აბა ნახოთ შემდეგი ფოტოსურათი. შემდეგი გაჩერება რუსთაველი ის გამზირია ეს ნუ ეხლა ეს უცვლელია შესაბამისად. რუსთაველია. კი, აშკარად რა თქმა უნდა, რუსთაველი გაფერადეთ ფოტო თუ შეიძლება. ეს გახლავთ ცნობილი კაზარიანცის სასახლე, რომელსაც აქვს თავისი ისეთი დიდძალი და დიდებული ისტორია. იერსახეც, რომელსაც უნარჩუნდება ბოლომდე ეს ყოველივე. კი ბატონო, აბა სხვათა შორის მე როცა ვსწავლობდი ჟურნალისტიკაზე, ერთ-ერთი რეპორტაჟი მომზადებული მაქვს კაზარენცის სასახლეზე. მართლა? კი, ნამდვილად. ერთ-ერთი ისტორიაა მისი პატრონის, ასე თქვა, საინტერესოა და ხო. კარგი, შემდეგი. მოგონებასაც შემორჩენილია. აბა საერთოდ. იცი რა არის? კაი, ვერსიებს გავყვე, თავის მიხედვით თუ ვიმჯერებ. იცი სად არის? ავლაბარი. საზოგადო მოედანი თავისუფლების თავის მოედანი. აბა მაყურებელსლით ალბათ. ცოტა დავიბენით. საგონებელშია ჩავარდნილი? რაღაცა ცოტა დავიბენით. აუ არ ვიცი და ზარბუკენის მესამე ზარბუკენის მოედანია. მესამე. მე მგონი ზარბუკენის მოედანია. სწორი პასუხი და ნახოთ რამდენი. მეორეა. რეჟისორი მაგნევდა ფულში. თითქოს გარდახობდა და ამ დროს თუ მე ვერ მივხვდი, აი ვერა მოვიცანი სხვათა შორის. აი ასეთია გაფერადებული. აბა ჩვენი სამარშრუტო ტაქსი საით წაგვიყვანს ვნახოთ და შემდეგი სადგური, ნუ ეს ახლა ყველასთვის მე მგონი გასაგები არის. თამარ მეს ხიდი ბარათაშვილი თუ მშრალი ხიდი? რომელია მეგობრებო? აი მე ეს ცოტა მშრალი ხიდი არის. მშრალი ხიდია, მე ესე მგონია. ხახნო, მშრალი ხიდი არ არის, ხარ გადამრიოთ. მშრალი ხიდი. კი, მშრალი ხიდი. აი, გაფერადებული. აუ, რა სული არის? არც ისე მშრალად გამოიყურებოდა, თაკო და ამიტომ ცოტა. მშრალად თან ფერადად რო არ გამოიყურება, ეს ცოტა ართულებს ხოლმე საქმეს. შემდეგი შემდეგი გაჩერება. ია, ვერ გაგიგეს, თუ დაგვაბნიეს. აბა ცოტა საგონებელში ჩავარდეთ ამ შემთხვევაში. კინოთეატრი აპოლოა ეს. კინოთეატრი აპოლო არის. ხელოვნების სასახლე არ არის. ვარდები ხო დრო გაფერადება დავრწმუნდებით, მაგრამ ეგ ეს ეხა გამორიცხვის მეთოდით სულ არის რომ ხელოვნების სასახლე არ არის, საქართველოს მუზეუმი არ არის. და რა თქმა უნდა, იქნება თეატრი აპოლო გახლოთ ეს. მადლობა ფანტას იმისთვის რომ გამიხსნა გონება. შემდეგი სამური გამოვიშვი. განსაკუთრებულ სალონი კი ხარ შენ ფანტასფერებში. სპეციალურად მომემზადე. ა? აბა წავედი. ნახოთ აბა შემდეგი ლოკაცია და თუ მოახერხებთ მის გამოცნობას. სავარდო პასუხები სადგურის მოედანი ეს მეორე ვერსია. სადგურის მოედანი და გმირთა მოედანი. სადგურის მოედანი ვაფიქსირებთ პასუხს. სადგურის მოედანია, კი, მარცხენა მხარე ყიდდა აი ამ ყველაფერს, მარცხნი დომი შენობა, სხვათა შორის. კი ბატონო. კი ბატონო, მეტრო სადგურის ჩანდა იქ. კიდე კაი ვერსიები მაინც გვეხმარება. ესე იგი, სადგურის მოედნიდან ახლა სად უნდა გადავინაცვლოთ? აბა ნახოთ. სადგურის მოედნიდან წავედით. ეს თქვენ უნდა მიხრათ. ვაიმე. სადა ვარ? გმირთა მოედანზე წავედეთ, რიყეზე თუ წერეთ? აა, გმირთა მოედანია, ხალხო, ცირკი გადმოფურეს ზემოდან, ვიდრონად, ცირკი. ცირკია რა, ცირკი. პირველი ის რაღაცა რთულია ხოლმე აღქმა მაინც მიუხედავად იმისა რომ ბევრი ხარ მაინც მეტნაკლებად რაღაცები შენერჩუნებული პირველად რთულია. კარები იკეტება. კარგი, კარები იკეტება და შემდეგი სადგური რა არის? შემდეგი სადგური გახლავთ. ხორცი აწერია იქ და ხო, აბა რუსთაველი აღმაშენებელი თუ წერეთელი მე? წერეთელია. ეს არ მახსოვს, არ ვიცი. წერეთელია. აბა კარგად დააკვირდი. აი უკან შენობა. აღმაშენებელი. არა, აღმაშენებელი ხდეს რუსთაველის გამზე წერეთელი. მიმა ნიშნებელი ამა. არა, აღმაშენებელი. ცირა არის. ხო, დავიბენი.
არდაიბნეთ, არდაიბნეთ, არაუშავს. აღმა შენებლის გამზირი, აი შენობით ხვდები რომ. აი იმ შენობა გაყიდა ეს ფოტოსურათი და რა თქმა უნდა ეს გახლავთ აღმა შენებლის გამზირი. ულამაზესი მოედანი. შემდეგ ის სადგური მარჯვენიშვილი ყოფილა. აბა კიდევ მოვესწროთ დღეს სხვა ლოკაციაზე გადანაცვლება, საით მივდივართ მეგობრებთ, თქვენ უდავითხრათ. ნარიყალა, კოჯრის ციხე თუ დარიჯანის სასახლე. ნარიყალა. ნარიყალა. ნარიყალა გაამწონეთ. ამოყავით თავი. იმდენად მარტივი შეკითხვები გამოიშვი ბოლოსკენ, საალომე რომ ცოტა რაღაცა რაღაცა დახოთ, აბა ბოლოს შეკითხვა. ცოტა დავიბენი რომ მეც კი. აი ნახოთ თავიდან რა გამოიშვით თავს და დღევანდელი ბოლო ლოკაციაზე ეს ახლა მარტივია. მოგზაურობას ეს გახლავთ? აღლაპარი. ხო? ნახოთ სწორი პასუხი. აი თავიდან უფრო ის იყო რა, ზურა. აბალაბარო, აბალაბარო. უფრო რთული არისო თითქოს თავიდან. აი ასეთ ასული სადაც არქიტექტურული ნამუშევრები ასე ვთქვათ მეტნაკლებად შემორჩენილია. შემორჩენილი ის მარტივი მისახვედრია.